გამარჯობა ხალხო, თქვენთან ისევ ალექსია და მოგესალმებით ახალ ვიდეოში. როგორც ყოველთვის ჯერ ლაიქი, მერე ყურება, აუცილებლად გამოიწერე არხი თუ ჯერ არ გაგვს გამოწერილი. როგორც უკვე იცით, ბეთლები გვეწურება და რაღაცა ახალი უნდა გვეპოვა დასარეაქტებლად და ძალიან ბევრმა მთხოვეთ, რომ უსაშველოები დამერეაქტებინა და აი ისიც დღეს იქნება პირველი სეზონის პირველი ეპიზოდის რეაქცია და ესე მიყოლებით დავდებ დანარჩენ სერიებსაც და ალბათ ბოლომდე ვნახავ ამ სერიალს. საკმაოდ საინტერესო და გრძელი ეპიზოდი გელოდებათ, ასე რომ შეგიძლიათ რამე საჭმელი მოაგდოთ, რამე რუმე და ბონ აპეტიტ, სასიამოვნო ყურებას გისურვებთ. სანამ დავიწყებთ, არ დაგავიწყდეთ ჩემი Instagram-ის გამოწერა და აუცილებლად შემოდით ჩემ Discord სერვერზე, რომლის ლინკიც იქნება პირველ ხაზად აღწერაში. Discord-ი საუკეთესო ადგილი არის ნოტიფიკაციებისთვის, YouTube-ი მაზავს ხოლმე ვიდეოების და სტრიმების ნოტიფიკაციებს და Discord-ში ყოველთვის ყველაფერი დროულად მოდის, ასე რომ შანსი არ არის რამე გამოგრჩეთ, ასე რომ აუცილებლად შემოდით Discord-ში, ასევე ძალიან ბევრი დისკუსია გვაქვს ხოლმე მანდ, ბევრი საინტერესო ამბები არის და ზოგადად მეც და ყველა წევრს ძალიან გაგვიხარდება თუ ჩემი Discord-ის კომიუნიტის წევრი გახდებით. Instagram-ს თუ გამოიწერთ, ოქროები იქნებით და შეგვიძლია დავიწყოთ. დავაი, ვუყურებთ ამას თავიდან. რაღაცა ადრე ნანახი მქონდა, რაღაცა მე მგონი რაღაცის აზრზე ვარ, მაგრამ შეიძლება არ ვიყო და დავაი. ვრთავ და უყურებთ. Let's go. так, წესიურად დავჯდე. მოვეწყო. წავიდა. ბიჭო, გააძრე რა ის რა გთხოვ რა. მაიცა ზაკუნ ვაძრობ ძმაო, მაიცა. იაშ, გავაძრე. მაცადე, შეჩემა გავაძრობ მეთქი. გაძრე იაშ, ესეთ ხმაზე საკაიფოზე. ოპა, ეგ არის. ნახე ეხლა, ნახე. ცოტა მშვიდი, ცოტა შარიანი. ასეთია ეს. ბიჭო, actually cool რა იქნებოდა, იცი? ანუ ეხა ხო აქვთ გაკეთებული, რომ აშკარად overlay-ით არის რა, პრემიერში ან რაღაცაში გაკეთებული ეგ ყველაფერი. ოკეი, cool. Actually cool იქნებოდა რომ მართლა ლაივი გაეშვათ და ეგრეთ ჩაეწერათ და ანუ ხალხს რო ეკომენტარა მან რაღაცეები, ანუ პროსტო წარმოიდგინე ბევრად უფრო cool იქნებოდა რა, რაღაც პონტში. ჩემი უბანი. სამ ძალიან კაი ტრეკია ეს, კაი ვნახოთ. ფერი უყვარს სამი. შავი, შავი და შავი. ცოტა მშვიდი, ცოტა შარიანი. ასეთია ეს ჩემი უბანი. სამი ფერი უყვარს სამი. შავი, შავი და შავი. აქ არის ჩემი ბინა, აქ ყოველი დილა დაიწყება როგორც წინა. დილიდან ჩალიჩი, ჩალიჩია რუტინა. რამე თუ შემატყე მე ნუ ეტყვი პოლიციას. ღამის უბანს ხო იცი რო არასოდეს ძინავს. ნუ ატეხე განგაში, ისეთ წეღან გააცილა უბანმა ეკიპაჟი. ისევ ბოლში არის გახვეული გივის გარაჟი. ჩემი ძმაკაცები უბანით მარიაში. ზაკა ისევ შარშია თან 1000 თემაში. სპარტაკა კი ისევ გოგოების დევნაშია. ლადომ ისევ შეიარა ფონი ჭალაში. ვჩალიჩობთ რომ მოვიხიოთ სხვა ქვეყანაში. ვატო უკვე შტატებშია ამერიკაში. მე კი ისევ დავთრები და მთვრალი მივალში. ვცდილობ რომ შევეშვა გადავაგდო თამაში. მოკლედ ასეთი ამბები არის უბანში. ცოტა მშვიდი, ცოტა შარიანი. ასეთია ეს ჩემი უბანი. სამი ფერი უყვარს სამი. შავი, შავი და შავი. ცოტა მშვიდი, ცოტა შარიანი. ასეთია ეს ჩემი უბანი. სამი ფერი უყვარს სამი. შავი, შავი და შავი. ასეთია ეს ჩემი უბანი. გამორჩა წავი. რა ხდება ძმაო? რა ხდება რა რომელი საათია უბანია ბიჭო დაგვაწინეთ რა არის მართლა რომელი საათია რა უბედურება? თქვენთან ბოდიში მანანდეი და შენ ერთი სართული შემახსენე შეუზრდელო ბიჭო შენ. მეშვიდე ხო ერთი მოდი აბა. ერთი გამოდი გარეთ აუ ბიჭო ამას მოუტყვე. რა თეთრიანი ხო გაქვს? ამას მო აუ რა გინდოდა ძმობილო რა. შენ ლიჟბი აქამდე. კაროჩე. ჯერჯერობით. ჩამოდი და დალშე მე ვიცი რა. ამერიკა ვაფშე სხვა პონტი ყოფილა ძმა, ვაფშე სხვა თემა. და შენ რომ აქ მეყოლები ზაკა, რეპს დავატრიალებ. მუსიკაზე არ ვიცი რა გითხრათ, ოკეი. ოკეი. როგორც მუსიკას ისე და ტრეკს ისე არ შევაფასებ, გასაგებია, ოკეი. გავიგე ყველაფერი, cool. თამაში ცოტა რა, აი მართალია რა ეს რა არის? I don't know bro. ნუ ოკეი, მე ისევ ჩემი პრიზმიდან უყურებ ყველაფერს, შეიძლება რაღაცა, ანუ მე რატომღაც ველოდები ყოველთვის მსახიობების თამაშისგან, რომ იმენა მაქსიმალურად რეალური იყოს რა, როგორც აი რეალურ ცხოვრებაში, აი მე როგორც ეხლა ვბაზრობ ყალიბში ექსპრომტად, ეგრე რომ თამაშობდეს მსახიობიც ძალიან კაი იქნება, მაგრამ აი დაზეპირებული. ტექსტის გამეორების იმას რო ვგრძნობ და ცოტა ხელოვნურობას რო ვგრძნობ, აი მაგიტო არ მიყვარს ხოლმე სერიალები რა. რო ხანდახან იგრძნობა ეგ ხელოვნურობა და აი I can't bro რაღაც პოინტში ხო ხდები? ხო იცი? ცოტაც სტოლიკ, ცოტაც და მანდ ვარ ძმა. ბიჭო, დღეს არ დააგვიანოთ რა იმ ბიჭთან. ხო იცით რომ გელოდებათ, ე? რა დამავიწყებს მაგას ძმა, ეხლა ბიჭები დამადგებიან და ეგრევე დავიგაზებით მაგ გოგიტასკენ. მაიცა გადმოგირეკავ ძმა. დამლოცე რა მამაო. ზაკა შენ არ ხარ ბიჭო? ზაკა ვარ კერვალიშვილი ვის ვესაუბრები? მე მორჩილი ბიჭი ვარ არჩილი. შენ მამაოს, მამა გიორგი. ტელეფონი რო დაულომბარდი სამი თვის წინ და სამ დღეში გამოგიტანო უთხარი. ეგ რა საქციელია ბიჭო? აა ეხა მითხარი აბა როდის უნდა გამოიტანო? რას მიყურე ბიჭო, მითხარი მეთქი როდის გამოიტანო? აუ შენ ბიჭო ან დამლოცე ან გამოდი გვერდზე ჩემი დედა ვატირე. მოდი აბა. მოვდივარ. მოდი ერთი, მოდი. მოვდივარ. საწყალი ბაბუა ჩემი. როგორ მომენატრება? ხო იცი რომ ბაბუა შენი 6 დღეში მოხდება რა ჩემო სიცოცხლე. არ მჯერა რომ ვეღარასდროს ვეღარ ვნახავ. ნახავ, ნახავ. ცხოვრება ისედაც დროებითია და ანუ კაი, არ ვარ მაგის ხასიათზე რა. აი ესენი ბევრად უფრო კარგად თამაშობენ წვეთში. მე მსახიობების, ანუ თამაშსაც ვაფასებ რაღაც პოინტში, ხო ვაზიხარ? ანუ აი ვინ როგორ თამაშობს, ვინ უფრო რეალურ, ხო ვაზიხარ რა. ჩემი პრიზმიდან უყურებ მაინც. ეს საგნებიც რო ეხა მეტენება. ნაბიჭვარი ლექტორები. დედას მოუტყნოთ. ილია ონი დაცვის უფროსი არის ჩემი მეგონიერი და მაგასთან მე ვალ დაველაპარაკები და ყველაფერს. ო გეყოფა რა. მანქანამ ხო დამტანჯა. გოგო რო არის მანქანით და კლასიკა ძმა. რობერტას მიუყვან და გააკეთებს ყველაფერს ვაფშე. კარობკასას გააკეთებს? რობერტა? რობერტა ძალიან მაგარია. ხო? ანუ ყველაფერი შემძლია რობერტა. უპასუხე. კარობკასაც ეს კაი იყო. ე. სად გაქვს ეს ძმა? რა ჯანდება დაგემართათ? აუ, რა ვიცი, არ გახსოვს გუშინ რა მთვრალი ვიყავი სისოდეი და ისიც არ მახსოვს რა დამემართა, ვაფშე არაფერი არ მახსოვს. არა, არა. აი შეუბედურო შენ. ეგრე იცის, ეგრე რომ არ ისვენებ და ჩვენც რო არ გვასვენებ მთელ უბანს. რაო, ეგრეა. გეხვეწევით რა. ერთი ბოთლი მიმაწერეთ, ხვალ შემოგიტანთ უეჭველი რა. საღამომდე მაქსიმუმ ერთი ბოთლი. საღამომდე ერთი ბოთლი. ჯერ შენ ის მოიტანე რაც წაღებული გაქვს. აუ, ხვალ შემოვიტან ყველაფერს, დედას გეფიცევი, მეტი რა ვთქვა, საღამომდე. ხვალ შემოიტანს ყველაფერს. სულ პირველად იფიცებ რა. ოხ, შენ გენაცვალე რა. აა. ოღონდ იცოდე, ძებნა არ დამაწყებინე. აუ, ციცოდეი და. გეხვეწები, ტელეფონიც დამიტენე რა. დამიჯდა და კაროჩე, ვერ მირეკავს კაცის შვილი. გაგიჟებული. ვაი, მე ეს ნიკას ავტობლოგი მეგონა. ხე, დამიტენე. მე მგონი მე მაქვს შენი ვალი და არ ვიცი. შემიერთე, კაცო. აუზე მე დაგვპატიჟებ რა ძმაო. აა ბაზარი არაა ძმაო, მაგრამ რატომ მეპატიჟები? შენ ის რეპერი არ ხარ? დღეს ვნახე შენი ვიდეო და მაგრა გამიწუზა და მინდა რომ პატივი გცე რა. აა რავი, ბაზარი არაა. სულაც შეიძლება ერთი? კი, რა ვიტო? აა ჯიგარი ხარ. ხო ხედავთ ისოდეი და შენ კიდე მე არ მაფასებ აქ. აი, შეუბედურო, აი, მართლაც. გაშვებით, ო. ცოტა ნელა ძმაო, რა არის? აუ ზუკა! რა გინდა? ეს კასტელი მაჩუქე რა. შემეშვი. აუ ძალიან გთხოვ მაჩუქე რა, მაგრა დამევასა. შემეშვი ბიჭო ეხლა. მაჩუქე რა. თავი დამანებე გეუბნები ეხლა. მე პივა მაინც დამალევინე რა. წადი რა ბურთი ითამაშე, ტო გეძახი რა. ძალიან გთხოვ დამალევინე რა. ისეთ პახმელიაზე ვარ მაჩუქე, ეხლა ჯობია რომ შემეშვა გეუბნები. მიდი რა ითამაშე რა, ხო ხედავ გეძახი. პივას არ მჩუქნი? გამარჯობა. გამარჯობა. შენ ის რეპერი ხარ, ხო? ოპა! წავიდა. მოკითხვა მამუკას. აა კლასიკა. დღე კიდე კაი, ეხლა აღარ მწერენ მაგას, მაგრამ როგორ ტვინი მეტყნეოდა მაგით, იცი? აუ გეხვეწ რომ წერდნენ იმენა დღეში 10 კაცი, აუ გეხვეწები ვიდეო ჩაიწერე და გიორგის მიულოცე დაბადების დღე. ან რაღაც ფულს მაინც ვიღებდე მაგ ყველაფერში, ბრო. ვახოს და ელდარის. ელდარის მოკითხვა. აუ როგორ გაუხარდებათ არ იცი. ჩემი ბიძაშვილები არიან და იმათმა გამომიგზავნა შენი გარეპირი და ვა ვა. შენი გარეპირი. მე ძალიან მომეწონა. ვა ძალიან დიდი მადლობა. ბოდიში. ფეხზე რა მოგინდა? არა, არ ვიცი. გულში მიმდენი დავლიე რომ აი არ ვიცი რა, არ ფეხზე რა მომივიდა ეგ კი არა, ის კასტილი ვიზეა ეგეც არ ვიცი. ან ეგ გარეპილი საიდან მოხვდა? ეგეც არ ვიცი და გამარჯობა. ეგ ტელეფონი მაჩუქე რა. აუ მაჩუქე. შეგვეშვი რა. აუ ეგ ტელეფონი მაჩუქე რა გთხოვ. შეგვეშვი ეხა მაჩუქე. ეგ პივა მაინც მაჩუქე. აჰა, აი თუ ეგრე გინდა. აუ ძმა ხარ ზუკა, მაგარი ძმა ხარ. ეს ჩვენი უბნელია, მაჩუქე ქვია. ესე იგი ორი ახალი უბნელი გავიცანი. ლიზა ხო ესე იგი? კი. მე ზუკა. სასიამოვნოა. ჩემთვისაც, ჩემთვისაც. გამოდის. იქნება ყნავენ, ა? აა ჩემი ძმაკაცები არიან ესენი. ბავშვობის ძმაკაცები არიან. ძალიან სასიამოვნო იყო შენი გასვლა. მე წავალ ხო დროებით. დაბადების დღე მაქვს by the way და გიორგი ვარ. ესა რა ქვია. გილოცავ დაბადების დღეს გიორგი. დონაციის ლინკი აღწერაშია. მე ძალიან მესიამოვნა. კარგად. ესე ჩემი ძმაკაცები არიან, მერე გაგაცნობ კარგად. აბა, კარგად. ძალიან უნდოდა მაგ გოგოს რო გააცნო. ბიჭო. თქვენ შემთხვევით შიგ ხო არ გაქვთ, ჰა? მე? ორივეს. აი წეღან დაინახეთ რომ გოგოს ვებაზრები, ხო? აი რა პონტი იყო რომ მოხვედით და ღრიალი რო დაიწყეთ იქ? რა და რო გირეკავ ძმაო, მიდი და უპასუხე მაშინ, გაიგე? ვა. და ვინ არის ეს გოგო? ბიჭო, რატო ვერ გაიგე? ტელეფონი დამიჯდა, შუქი ჩამიჭრეს. და ვტენი ციცოსთან მეთქი, რამდენჯერ უნდა გითხრათ, ხო? ეს გოგო ეხა გადმოვიდა, ახალგადმოსულია რა. ბიჭო, ვინმესგან მაინც დაგვირეკე. ხო იცი რომ გელოდებით არა? და რომელ კორპუსში გადმოვიდა? კვადრატას კორპუსში გადმოვიდა. და ბიჭო, რატო ვერ შეიგნე? ტელეფონი დაჯდა მეთქი, გამეთიშა და ვტენი და ეხა ზეპირად არ ვიცი ეს ნომრები ვისგან უნდა დამერეკა, ვერ ვიმახსოვრებ, რა გავაკეთო? ო და თუ ვერაფერს ვერ იმახსოვრებ, მაგდენს ნუ ღაეწევი რა ძმაო რა. აუ, მე გადავწყვეტ რა, რამდენს რა ქვია ამ შენთან საიდან შენ? ეს ახალგადმოსული? ჩემთან ფოტო უნდოდა. ფოტო? ხო. აი დათვი ხარ შენ ჩემა, ფოტო რა თუნდოდა. დათვი რა დათვი კი არა, იმენა გავგიჟდები შენ ძმობას ვიცავ. მომისმინე ერთი რა ხდება? რა გინდა? გუშინ რო ისე რო დავლიე და ეს რო ღამე რო გარეპა და რაღაცები რო ვიდეო ხო გადაუღე რა, არც შეკითხვი ვარ პირდაპირ ავტვირთე რა და მერე? შენ ძმობას ვფიცავარ მაგ ვიდეოს, შენი რეპის ვიდეოს 2.5 მილიონი ნახვა აქვს ამ წამს. კაროჩე მთელი ამ მუღამის კი არა, ამ სერიალის მთელი მუღამი ის არის, რომ ფული არა გვაქვს და როგორ იშოვიან თუ რაღაცა, ხო? უეჭველი, ანუ სტანდარტული კლიშე ბაზარია. ოკეი. მიდი ბარემ ნიკაც. არა ძმა, გეუნები, გითხარი, ფულს მაინც შოულობდე მაგით. სად გაქვს რა ძმა? ერთი ოხ, ფეხები რა, მაგრამ მტკივა. 10,000 ლარი შემიგროვეთ მეგობრებო. ვაიმე! ოხ. ვერ დავაპრედიქტე, არ დამასპოილეროთ მაშინ. თუ ვერ ვაპრედიქტებ, არ დამასპოილეროთ, იმიტომ რომ ეგრე უფრო საინტერესო იქნება. იმენა რეალობაზეა, ისედაც, ანუ რა რეალობაში ცხოვრობთ, რა რეალობაზეც უკვე ყველამ მილიარდჯერ იბაზრა, იმ რეალობაზეა, ხო? That's cool. აუ, მაგრამ მტკივა კუნთები, ჩემი კარგი, მაგრამ კაია, მე მიყვარს ეგ ტკივილი. კაროჩე, დაიმახსოვრეთ, თუ ვარჯიშობთ და ეგრე მეორე, უფრო სწორედ 48 საათში. ეგრე კუნთები არ გტკივათ, არასდროს ვარჯიშობთ. ღამეში. რას ინახ? მეც არ ვთქვი ბიჭო, შენც დილიდან რა ხდება მეთქი. და მანახი აბა ბაბას გამ. ნახევარი მილიონი? განა ხო კი არა, შენ ვაფშე ფეხი როგორ გაქვს, მაგას მიხედე ეგ ჯობია. მალადეც შენც. რა როგორ მაქვს, ვერ ხედავ როგორ მაქვს. ვაფშე ეს ერთ წამი არ მახსოვს, რა დამემართა ე. აუ, აბა რა გეგონა, როა დღე თუ თვალზე მოდი ზაკა, მაზიანზე ვიყომარო ცალკა რა სახელი მივცე. არ ახსოვს ძმას რო გაითავნა, არ ახსოვს. ვინ გაითავნა? ვინ და შენ? გაგედო, გაგედო. ამასთან გავითავნე? შენ ბიჭო, აი ეხლავე გეთამაშები ამ ფეხით ხო არ ღადავ. პირველი კლასიდან დღემდე ერთი ხელი მაინც მოუგია ძმა ბაბას გაბიძებ? ერთი ბოტოლიკა. კაი, ალეო, რა ბიჭო, ბოტოლიკა. რა ბიჭო. ვასაპზე გადმოგირეკავ ძმა მაინც. ეს ბავშვი ვაფშე რანდომზე მოხვდა კადრში, ხო? ლოლ, ძალიან კაია. ვასაპზე გადმოგირეკავ ძმა მაინც ყოველი შემთხვევისთვის რა. ალეო. ტოლიკ. აი ეხა კაროჩე მივდივართ მაგ ერთი სახელი გამახსენე, გოგიტა, ხო? ჟღენტი. ეხლა უეჭველი წავლენ ისეთ ტიპთან, რომელსაც ხოდი აქვს სადღაც წასვლის. ვაპრედიქტებ. მივლენ მაგასთან და იქ ეტყვის, რომ აი რაღაცა ისეთი პოლიციელები რო ჩერეს მექსიკით ამერიკაში რო გარბოდნენ, რაღაც ეგეთ ხოდს გააძრობს, ხო? უეჭველი. მივალთ უბანში დავალაგებთ რა თემას რა. კაი ძმაო, კაი. დავაი. წამო რა შეჩემა გველოდება ის ტიპი თურმე აროჩე რა. წავედით ეხლა მალე. მიდი მოვითავო და თავიც გასკდა რა, კაროჩე რა. ბიჭო, აი მოდი ერთი წამი რა. ერთი წამი შეჩემა ხელი მომკიდე რა. მალე ქენით ეხა რა. აუ, რამ სიმძიმე ხარ შეჩ. აი ცა ერთი წამი. ბიჭო, ეს კასტილი ვიღასია ხო არ იცი? ბიჭო, აი შენზე მას ისე ვერ მეც არ მახსოვს ყველაფერი კარგად რა. ეგ სად არიან ძმა რაღაცა? თბილისს არ გავს, სოფელში არიან თუ რა? That's the plot, რო სადღაც მიდიან, უსაშველოები USA, ამერიკაში გარბიან თუ რაღაცა, ჩერეზ მექსიკით, ეგ არის? არ მაქვს ნანახი ბრო, ვაფშე არ მაქვს ნანახი. დაჟე ეხლა რო ჩავრთე, აი ამ მომენტამდე ვუყურე, მაშინ როცა უყურებდი, აი ამ მომენტზე ჩავრთე დაჟე, ანუ გადახვეული იყო ავტომატურად, იმიტომ რომ ერთი წლის წინ ესე აი აქამდე 12 წუთი მქონდა ნანახი და გავთიშე მეთქი what the fuck am I watching ეგეთ მაშინ ძალიან ჰეითერი ვიყავი, ხო ხვდები? ეხა ეგეთი ის არა ვარ ხო და არ ვიცი დალშე რა ხდება. კაი, всё, ოკეი, გავაკეთე. აუ რაღაცა საჭმელი უნდა ამეღო ბიჭო აი ხა მე კაროჩე წიკი მაქვს ბოდიში რო 500 მილიონ ჯერ ვაჩერებ, მაგრამ წიკი მაქვს იმენა რაღაცას რო ვუყურებ უეჭველი აი რაღაცა უნდა დავაყოლო ჭამ ან სემიჩკა ან რაღაც აი წიკი მაქვს რა და ეხა რო არაფერი არა მაქვს მზივარ ბოდიშივით იმენა ნერვები მეშლება სულ რაღაცა მინდა რომ ვჭამო. რას ეძახი რომ რა პასატია? აი რა ეხა შენ ნახე რომ რეალი რო ვერაფერს ვერ მოიგებს. აი ერთი ის მოიგო რა, თია კოპა დელ რეი მოიგო და რას ვერ მოიგებ? ეგა. გაუმარჯოს ბიჭებს. მე ზაკა ვარ კერვალიშვილი ძმებო. გაუმარჯოს. გაუმარჯოს. გოგიტა ჟღენტი აქ ცხოვრობს, ხო? გოგიტა? პროჭა? გოგიტა რა. პროჭაზე იძახი და. გოგიტას ეძებ ჟღენტს ძმებო? კი ძმაო. კი, გოგიტა ჟღენტი ძმაო. ნუ პროჭა რა, ესე იგი რა. მე ძმებო აგერ აქ ცხოვრობს პირველ სადარბაზოში მეოთხე სართულზე. გაიხარეთ, მადლობა ბიჭებო, გაიხარეთ. არაფერს. გაიხარე, გაიხარე. მე პროსტა დამავიწყდა გასვლა მაღაზიაში რომ რამე მეყიდა და ეგრე შემოვრჩი, ეხა რაღაც ვიყიდი, სადღა ვიყიდი. რა გავადიდო ბრო, მეტი რა გავადიდო, რა გავაკეთო? კიდე უფრო დიდდება რა, ესე გინდა რომ ვუყურო? არა, ვერ ვადიდებ მეტი. Close-up-ი გინდა ზაზა ნოზაძეზე გავაკეთო, ეგრე ვუყურო თუ რა უნდა გავადიდო? უი, მე მაქვს გასადიდებელი. იმედია ეკრანი გაქვს გასადიდებელი ბრო და სხვა რამე არა. ძმებო, იტოქში, აი ვინც კი ჩემგან წასულა და მე გამიშვა. იმენა ეგ როჟა. ყველა ჩასულა ამერიკაში რა. всё, ეგ არის დავაპრედიქტე ლოლ. მექსიკაშიც, გაროჩე ჩვენიანი გვხვდება ტიპი, საზღვარზე გადაყავ ხარ ძმაო, იქ პროსტა ერთი ორი დღე მაქსიმუმ კვირა, კაროჩე თუფუ ერთი თვე მოგიწევს. კაროჩე უეჭველი ესენი ამერიკაში ამის ხოდით წავლენ და იქ დაატყნავენ უეჭველი და უკან დამოაბრუნებენ. რა ხო ასე ხარ, ის დაისვენებთ რაღაცა პროჭა მაგარი სანდო კაცი არავის ეშინია. შენა და ის მითხარი ერთი, აბა რა ჯდება ეგ ამბავი რა. შენ ხო იცი ტოლიკა შინაურები. მეგობრები ვართ. როგორ არ ვიცი ძმაო, ტოლიკა არის ჩვენი ძმა ხო? აზი ხა კაკრას რა, აი ხა რაღაც 3 თუ 4 დღის წინ წეღან ველაპარაკე. ამხელა ლაკოსტას ლოგო რატო აქვს იმაზე მაისურზე? What the fuck is this bro? მაგას უფრო არ ვენდობი, ვიდრე იმას, რომ პროჭა ქვია ტიპს. აი მაგ თემაზე ზუსტად რა. იტოგში ხა მე რა შემილია რა ლიჩნად რა. რაღაც 30 დოლარი, ნუ თითოზე. ვა. ალო. მე. ხო, ვატო, რა შვები ე? ბიჭო, აი ხა ვარ მაგ ამბავზე, რომ აი წამოსვლის ამბავზე რა ამერიკაში და რა. ერთის რა ისე რა, კაროჩე. რას იძახი? ფეხზე ვერ ადგები? დიდი რა იქნება. ღამე? ხომ მშვიდობ? აა, ვისაც ელაპარაკება იმის ხმაც რო გვესმოდეს, მაგარი საინტერესო იქნებოდა. ბიჭო. ანუ ხვალ გნახავ მაგას მეუბნები? ხო? კაი ბიჭებს ვეტყვი ეხა მოიცა. დავაი მიდი ძმაო, დავაი. კაი. მე არაფერი არ მიჭედავს ხალხო, თქვენთან ჭედავს. დაარესტარტეთ პეიჯი, დაარეფრეშეთ უფრო სწორედ. ჩემთან არაფერს არ გაუჭედია, zero dropped frames. იდეალურადაა. დაარეფრეშეთ პროსტა ის რა ქვია, ბრაუზერი რა. YouTube ჭედავს. დავაი. ბიჭო. ხო. ვატო ჩამოდის? კაი, რას იძახი? ხო. ხო. საღო. როდის ჩამოდის? ხვალ ღამე. აა, ბაზარი არა. აუ, როგორ გამიხარდა. იტო. მაგრამ ჩვენ რა გვეშველება ბიჭო, იქ რომ ვისთან უნდა დავრჩით? მაგას მერე ხო მშვიდობა გაქვს რა კაცო. კი, კაცო, ჩვენი ძმაკაცი ჩამოდის ამერიკიდან და კაი, აქ რა უნდა რას ჩამოდის ჩემი. ეხლა რა ხდება? როგორც მოვილაპარაკეთ რა, 30 დოლარი და შიდა, აი მართლა რა დაიძინე, გაიღვიძე და შტატებში ხარ რა. ნიხუიასი და 30000 რა ამბავია ძმა. ბაზარი არა. არ გაცილებთ? იტოქში მირეკავ თუ რაღაცა რა, ფოტოგრაფ, შენ ჯიგარი ხარ. აბა, დავაი, კარგად აბა. დავაი ძმაო, დავაი. დავაი, დავაი. გამარჯობათ ქალბატონო ციცანა. გამარჯობათ ბატონო გოგიტა. გამარჯობათ, როგორ ბრძანდებით? თავად? მადლობა. აბა რა ხდება, მოვა ეს ვაზა რო დაიდო ფონად. საბუთების და თანხის ამბავიც არა? დიახ, ყველაფერი მზად ვარ. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. ნეტა პროჭა რატო ქვია, ჰა? აბა. აუ ბიჭო, მე სულ მკიდია რა, პროჭა რატო ქვია რა. ტოლიკას სიტყვას ეჭქვეშ არ დავაყენებ ძმა რა. თან რახან თქვა რომ სანდოა, ზნაჩით სანდოა. სიგარეტი იპოვა ძმა. თან გედოთ ეხა 30000-ია. აა ვერ იპოვო. აუ ვიშოვი დედას მოუტყნავ რა. უეჭველი უნდა მოხიოთ კაცო, უეჭველი ბიჭო, უეჭველი. და ვატო რატომ მოვდივარ ვე? ბიჭო, რავი, არა ჩემებს არ უთხრაო, რაღაცაო სიურპრიზიო, კაროჩე ჩვენ უნდა დავხვდეთ რა უეჭველი რა. მაგრამ ხვალ რო კვარას თამაშია? დაიცა, მაგ დროს ჩამოდის? აუ, მაგ დროს თუ ჩამოდის, თუ დავხვდე ბოზიშვილები. ვატოს არ შევეცი. აუ, კაროჩე, გვაქვს 30000 დოლარი საჩალიჩო, ხო არ ღადავ. 500 ლარი მაინც ვიჩალიჩოთ, ბიჭო, ჯერ ბიჭს ნორმალურად დავხვდეთ რა. უეჭველი. აუ, ძმობას გაფიცებ, სანამ 500 ლარს ვიშოვით რა. 50 ლარი დავითრიოთ. გასკდა თავი რაღაც ბაზარი არა. და დავალაგებთ ცხოვრებას რა. ამო რა მამაჩემს ვთხოვ რა იქნებ ქონდეს რამე. აუ ლადოძია თუ გვიშველის. შენ რა უნდა მოქცე ბიჭო? მთელი დღე ვფიქრობ ვის რა. აუ ეს მაგარი მსახიობია ხო არ ღადაო. მაგიზე დამო. შენ კიდე ითამაშე ჭადრაკია ძმაო. რამე ფული მომეცი ბიჭო. ვა რა გამიტრაკა ამან რა ბრატ 10 ლარი დამანებე თავი. ეს რა არის ჯუაჭკაზე მიშვებ თუ რა არის ხა? ჩემა რაცა მაგ იმას გაძლევ. წადი ან ჩარიცხე ან დაატრიალე რამე ამოაგდე იქნებ მოიგო რამე ბიჭო. მე გასწავლოთ ყველაფერი მაგის დედამოწმა. შენ კიდე ნონა ხარ გაფრინდაშვილი ითამაშე ეს დედამოწმა. მაიცა ძმაო ფიქრობ რა არის ეხა. ბიჭო თქვენი ძმაკაცი როდის ჩამოდის? ხვალ. ხვალ. მერე 12 წელია კაცი არ გინახიათ, ეგრე ხელცარიელი ხვდებით ბიჭო? და რითი დავხვდეთ ლადოძია, ჰა? რა თავს იყლევთ ბიჭო, რა რითი უნდა რა გინდა რა? რა და ჩაყარეთ რამე არა გაქვთ? დამიმატე 50 ლარი და მე ჩავ. ბარიგა ხარ შენი დედამოხმა. რა 50 ლარი ბიჭო, რა 50 ლარი. რო გამიტრაკე ერთი საქმე და ფული თუ არ მოგეცით არ უნდა მომაწერო. კაი ბიჭო, რა გჭირს, მე მაქვს რაღაცა რა. პროსტა ჯოინთი გაქვთ რო გავახვიო? რა ჯოინთი არა სირი, ეხლა ნახე რა ძმაო. მოდი. ძმაკაც, მოდი. მე მეძახი ლადო. ო, მოდი. აა, ხო არ გაიარე? მაინცა. ციცოსთან მიხვალ ეხა. 5 ליტრიანი წყალი გამოართვი. ბორჯომი ლიტრიანი დაიმახსოვრე. დოგვი გარჩიცა, ხო იცი? და შენთვის ნაყინი, მიდი და ლადოზიას მიაწერებ. ჩამო ლადო. სანდრიკ, მოდი. აი ეს რა და ხო იცი რაზეც უნდა ჩარიცხო. ზაკა სამი შვიდიანი უნდა დაგიწეროს. ვაფლი წამოაყოლე, ვაფლი. აუ სანდრიკ, ჩემი ტელეფონიც გამოიყოლე რა. შენ არ გინდა რა? ანუ თან ისე აჯვავ თვითონ პერსონაჟი რა, ისე აჯვავს ამას, თითქოს თვითონ არ იყოს ისე, როგორც ესენი, ანუ ზუსტად იგივე არის, პროსტა ხანში შესულია და ისე უტრაკებს და ისე აჯვავს და აგინებს და იმაშვება, თითქოს რამით, ვინმეზე რამით უკეთესი იყოს, ან რამისთვის მიღწეული ქონდეს, ეგეც იგივენაირად ძის და ნარდს და იმას თამაშობს მთელი დღე და არაფერ ყველაზე კიდია დალშ ყველაფერი, ანუ ხო ეგეც იყო მუღამი რა. დადე ძმა, დადე, ეხლა უნდა დაგიშვა. თუ მაგის ძმა. დადე ქვა. ძმაო. და ნახვი ბაზარში ძმაო. ცოტა მშვიდი, ცოტა შარიანი. აუ გამოუყლევდები შეჩემა. იმენა ხალხი იწერება კომენტარებში კონცერტი როდის ექნებაო ზუკა. ძაღლს რა უნდა მანდ ერთი წამი. რაო ბიჭო? კონცერტი როდის ექნება პროსტა კომენტარები რო ნახო რა ნაშები არიან აი რა კონცერტი შეჩემა ნანი ხარ ბრეგვაძე ბიჭო ნანი აა მაიცა რა ბიჭო რა გამიტრაკა ამ კაცმა საქმე მთელი დღე. მანახი აბა. აუ Wi-Fi აღარ იჭერს ერთ წამი. ნაზის ვაზი ვარ არ იჭერს Wi-Fi ერთ წამი. ბევრი ნახვა აქ? ბიჭო. ბიჭო მილიონი. აი რა ჩემი სირი უნდა აკეთო? ეხლა მილიონი ნახევარი არ იყო? რატო? რა რატო ბიჭო, ენა თქვენ არ იცით ჩემი. ერთი ჟუვოჭკა არ მოგიპარე, მეტროში უნდა დადგე, თუ ვერ გავიგე რა უნდა გააკეთო. მაიზა იქამდე ჩავიდე და გეუბნები. აა უეჭველი ამერიკაში წავა და იქ სიმღერას დაიწყებს. და ცნობილი რეპერი გახდება. კაი, ყლე პრედიქშენი იყო. დედას მოუტყნავთ ხო მამა რა? აი აი იქამდე ჩავიდე. ნახე. ე ძმაო, აქ რატო ვერ უყნავ? ეგ რა? კომენტარები ერთი წამიადე რა. მამუკას იცნო? მე ამდენი მამუკას როგორ არ ნუ ჩემი მე პროსტა ის ამიხსენი ძაღლს მანდ რა უნდა, მეტი არაფერი არ მაინტერესებს. მაგის შვილის იმენა დაბადების დღე უნდა ვაჩუქო. გაივსება ეს. მაცადე. მამუკას შვილს? ხო. ბიჭო, მე პროსტა რანდომ პრედიქშენებს ვისვრი, რომ იქნებ გავარტყა სადღაც რაღაც. მამუკას ბიჭის დედას არ შევეცი, მე მაჩუქე აგე. ვის აგინებ ბიჭო, ჩემ ნათულს აგინებ. მე რომ ვიმოქმედო. შვილი ვარ შენი, შეჩემა. ე აი რა. ბიჭო, წამო ნანი ბრეგვაძესთან ფოტო გადავიღოთ სელფი რა. აუ ამაცმა რა გამიტრაკეს რა. გიტყდება ბიჭო, პოპულარული ხარ და ძმაო რა. რა შენ კიდე მომაჩუქე ფოტოგენური ხარ შენ ძმაო. ე სპარტაკ ააჯვი რა. აუ ძმაო ეს რო აქ არ დაბადებულიყო, აი დედას მოტყნავდა რა. რა უნდა მერე ამერიკაში სად მიდიხარ? ესენი ვინ არიან? აგერ ვარ პროდიუსერ რა. აუ თქვენ იღადავენ. გაიგებს, მაგრამ აი როგორ ის გახდება, იცი? რა ხდება ძმაო? ბებია ჩემს კასტილი შენ გაწი ბიჭო? რა ბებია შენის კასტილი ბიჭო? ბებია ჩემის ეს უბანია ძმაო. მერე? მერე რომ მოგვესალმე ჯერ აქ რომ მოდიხარ რაღაცა პრეტენზიებით ჩემი ძმაკაცის მიმართულებით. მე ზაკა ვარ ბიჭო კერვალიშვილი, გაიგე? სპარტაკი ძმაო დადიან. ამას არ ბიჭო რამდენ სალამს ვალაგებ? აუ ლადო. იმას ფეხი აღარ აქვს მოტეხილი? ჭველი მოაგვარებს ეს. ეს მანქანაში რა, ოკეი. ხაჩუა თუ ვინცაა რა კაროჩე რა ტარასას ხო იცნობ ეხა ხო იცი რა რა ავტო. ბიჭო რამდენჯერ უნდა გითხრა ძმაო? ხაჩო მომავალია და დღე-დღეზე ელოდება ძმაო. ტარასასთან კი არა, ვისთანაც გინდა იმასთან მოაგვარებს, გაიგე? დილიდანვე გააიასნებს ყველაფერს, ძმაო. მთავარი ეგ არის. ისე ბიჭო, როდემდე უნდა ვიმოქმედო მე თქვენ მაგივრად? ერთი გამაგებინეთ, ძმაო. აუ, კაი რა, იმენა გეცლია და ვატაკებდი ეგ. რა უნდა მეცლია, ბიჭო, იქ არის დეგინ ლაი გაუბი. ხო, იმ გოგოს ბებიამ ისი მოიკითხა ამან, ბიჭო. აუ, კაი რა, ლადოძი. კოლობს ხო გამიკეთებსო და ეს წაიყვანა ხელოსანთან. არა, ხო შეიძლებოდა რომ სიტყვითაც მოგვეგვარებინა, აი რა საჭირო იყო ეს ძალადობა და რაღაცა კრიმინალი რა გეხვეწა. ბიჭო, შენ რა გონია თო იმაზე ხარ აქციაზე თუ რა ენაზე მელაპარაკები ერთი თო? აი. ძალიან კაი, ეს მართლა ძალიან კაი იყო. ხო, მაგრამ ეს კასტეტი რო არ გეხმარა, ეგ ხო შეგეძლო ეხა მინიმუმ. შენ ვაფშე ხმას ნუ იღებ ჩემი დედამო. რატო? რა რატო ბიჭო? ავტორიტეტის დედას რო კასტილს პარავს. არ უნდა იცოდე რას იპარავ, სად იპარავ, არ უნდა იცოდე. მე რა ვიცოდი ვისი კასტილი იყო, ლადო, მე კაი. რო არ იცოდი, შენი უბანია ძმაო და უნდა იცოდე ვისად ცხოვრობ. კაი, ჯერ ერთი გაღმაობანია, მერე კიდე ხო გითხარი ბუხოვი ვიყავი, მაგარი მთვრალი ვიყავი თუ ტრაკი არა მერე სიტყვალი აპრავდანია, გამაგებინე აპრავდანია. აი რა უყოლეთ, არ დამთვრალხარ თუ რა დაგემართ. ბიჭო, მაიცა რა შენ კიდე. მოიცა, შენ რო ეგრე თუ აი ავტორიტეტის ძისშვილს რო ტკუცე ის რა ქვია ეს კასტეტი. შუმზე ეწე რა ბიჭო, ტარასას ძისშვილი ვარ, ო ძმაო. ხო და მეც ეგრე არ ვიცოდი რა კასტილს ხო და უნდა იცოდე რა, შენი უბანია ძმაო. კაი რა. ხო, ღამის უბანში უნდა იცოდე ვინ ვისი მამა და დედა. ეს რო გააძრო? აუ ისე ეს ძალიან მაგარი ტროსტი კიაა, სპასიბა. მაჩუქე თუ მოთხოვე? ბიჭო, მაგ ტროსტს გაუფრთხილდი, გაიგე? ეგ არის განაბის კოჭლი ვიღაცა. ნახე რა მაგარი ტროსტია. მაგარია ხო? ხაჩო! ხაჩო! ეს ხაჩო! ბიჭო, ხაჩო? ეს არის მომავალი, რომელსაც დღე-დღეზე ელოდება, ხო? ბიჭო, ნეტა ხვალამდე არ მოგვიკვდეს ეს, ჰა? ბიჭო, შენ რა ხარ? ამო ჩემი შვილი და მაგის ძმაკაცები გაგაცნობთ. აუ, ეს კაცი მაგრად თამაშობს რაღაცებში. გამარჯობა. ჩემი ბიჭია. საკა. გამარჯობა ხაჩოძია. აბა რა ხდება? აი ეხა გეტყვით რა ყველაფერს რა ვაფშე რა. რაღა მომავალი ძმა გაუვიდა ვადა. ხაჩო, გადმოვიდა ჩემი. რა უმბობს? ვის ვესაუბრ? მე ვის ვესაუბრები აქ? მე ტარასას ძისშვილი ვარ, გაბრიელი მქვია და გაბოს მეძახიან. გაბო. გისმენ, აბა რას მეტყვი? კაროჩე, პირველ სართულზე ვცხოვრობ რა. ა. და იმ დღეს ბებია ჩემმა გამთენიისას კასტილები დადო ფანჯარასთან. და აი ეს კაცი მოვიდა ბებია ჩემის ფანჯარასთან, ხელი შეყო და კასტილი გაწია რა. ვინ სად რა შეყო? ბიჭო, გამორთე რა ეგ ტელეფონი რა. ვინ რა შეყო, რა აიღო, ხმამაღლა თქვი რა. ვინ და ეს რა მომიხოდე? მადლობა, დედა ჩემის გამზადებული ჩიბურეკი მეგობრებო. ბიჭო, გამორთე რა ეგ ტელეფონი რა. ვინ რა შეყო, რა აიღო, ხმამაღლა თქვი რა. ვინ და ამ კაცმა ბებია ჩემის ფანჯრიდან კასტილი აიღო თქო. ბებია შენ შეუყო რაო, რას ამბობ? რა ბებია ჩემს შეუყო? ბებია ჩემის ფანჯრიდან თქო კასტილი გაწია თქო. შენ რა წავყო? მეთქინა შენი დედა მოყარ. მიშველე ხაჩოძია. მიშველე ხაჩოძია. ტოლიკ, რისი კითხვა მინდა, იცი? ბიჭო, აი ეს გოგიტა რა. ხო სანდოა, ე? იასნია, ბიჭო, მაგან ჩამოგვიყვანა თქო ჩვენ. ხო გითხარი? მოიცა, რატო დაინტერესდი ვაფშე? არა, რამე. პროჭულად კი არ მინდა რომ გამომივიდეს, პროსტა რა, ხო ხვდები რა. ზაკა, რაღაც კატალიზატორის თემებს ვხურდავთ ეხა მე და ჩემი პადელნიკი და მოდი მერე შეგეხმიანები რა. კაი, მიდი ძმაო, დავაი. დავაი. ჰა რაო, სანდუარიო? ან ტარას უეჭველი კატალიზატორს მოუხსნიან ამას? ის თემაზე რა გებაზრა? ხო ტოლიკა იყო ბიჭო. იასნია სანდოაო და მაგ ტარასას თემასაც დაალაგებს. აუ, ტარას არ ვიცი, მაგრამ იმენა გამის რობერტ! ჰამე! აი მაგ მანქანას კატალიზატორი აქვს? იასნია, ტო ყველა მანქანას აქვს კატალიზატორი. და რა ღირს? კაი ნახმარი თუა 700-800 მაინთი. აი. და რო ამოვიღოთ და მერე ისე უკან ჩავდოთ. ხო მოჟნა? აბა მე აქ ბოლკებს კი არ ვაცვ. არა. არა შე. მაშინ დავაი მიდი ამოიღე, მოწუწუნებ. არა, დამბრიდავს მია შე ჩემ. კაი რა გატირებს ბიჭო? ბიჭო, რამე რო იყოს ორ-სამ დღეში ხო დამათრევინებ ამ კატალიზატორს რო უკან ჩავაბრუნოთ რა. კი, ქვეყანა არის. გენაცვალე რობერტ, შენი იმედი გვაქვს ძმაო. დავაი ძმაო. აჰა. კაროჩე, ფული არის. ეხა ესე დავლაგდეთ რა. მე დამტოვე ეხა უბანში რა, თან გამოვიცვლი რა, ვყავარ შეჩემა რაღაცა და თან იმ ბაითის თემას გავარკვევ, ვიქირაოთ რა რამე რა, იქვე ახლოს რა. შენ კაროჩე ეს უნდა გააკეთო ეხა რა, იმ შენ ნაშას ფეხი ხო ყავს? კაროჩე შენ დისკს გააძრობ. ხო, გაასწორებ. თან მანქანას ხვალამდე იმას იზავ რა ქვია, ეთხოვები რა, ჯიგარც გაუსწორდება და რაღაც. შენ კაროჩე ის რა ქვია, კიშკი რამე სასმელი რაღაცა ის შენ ხვდები რა და მე ბაითი და ეგა რა, შევუბერავთ რა. საღოლ. დავგაზეთ ყველაფერი არის. ვა, მშვენიერია. არც მაქვს არაფერი, მაინც რობერტა ჯიგარს. სარკეც არა ამ მანქანას ჩემი. მოიცა, ესენი აქციაზე რო უკრავენ, ის ბიჭები არიან, ხო? აა, კი, ვიცი, ამათი ერთი ორი ტრეკი მოვისმინე. ანუ ეს გოგო ძალიან ის არის, ძალიან ლიბერალია, როგორც ვატყობ. ძალიან აქციებზე რო დადის და ძალიან რო იმაშვება და რაღაცა და იასნია, რაც დამღამებული მაქვს, ეგეთი გოგოები სულ რაღაცა მოძველ ბიჭო-ბიჭებთან დიჟენიობენ რა. კაკრას ეგ კარგადაა გათამაშებული აქ. კატალიზატორი მოუხსნეს. ისქნეს, ესქნეს, ეხა იქნება ღადაობები, ანუ. მართლა ძალიან კაია. მეც მომწონს. ამბოხიც არის. ძალიან კაი იმიჯი აქვთ. ფუ, კაია. დღეს რა კაი ივენთი ყოფილა აივანზე? მე მაქვს მოსაწვავი. წავიდეთ რა. კაი, სად უნდა წავიდეთ რა? არაფერი არ გვაქვს და ესე ფხიზლობს მაგრა გაგვიტყდება. კაროჩე, რამე ფული გვინდა და მე მაქვს ძალიან კაი ხოდი ვალერასთან. იმ ვალერასთან? ხო, აი ბარმენი როა მანდ. თან იმენა ხელიდან ხელში და იმენა სუფთა არის. ღია! სპარტაკ! გამარჯობა. როგორ ხარ ჩემო სიცოცხლე? კარგად. შენ? კარგად. გაიცანით, ეს არის სპარტაკი. სასიამოვნოა. მე ჯერ არ შევეხე. მე ჰენრი. ვახ, ჩემი ბიძაშვილი სეხნია, იმასაც ანრი ქვია ძმომილო, მე სპარტაკი ვარ დადია. ჰენრის მეძახები. ის რა ქვია, ის მანქანა, კაროჩე რობერტას მივიყვანე, ეგ არის 10. რომელი ვარ მე? ის გრძელთმიანი, მე ღადავები, მე სპარტაკა უფრო ვარ ვიდრე გრძელთმიანი. შენ ძმობას ფიცავ. იანზე დაალაგებს ყველაფერს რა, და ზეგ ჩაგვახუტებს. კაი, დაჯექი ხა საქმე რა. თქვენ რა შვებით? ბიჭო, აი მაგარ ივენთს ვხოდავთ მე და ჩემი თიმი, ხო და მე და კირა გავდივართ ეხა არტისტების სელექციას რა. მერე არ გინდათ რომ მანდ ჩემი ძმაკაცი ჩასვათ მაგ სელექციაში? ვინ შენი ძმაკაცი? შენ ის რეპერი არ ხარ ჩემი ძმა? ვა, ბიჭებს სიცოცხლე. ვა, ზაკა, რა შვები, ხო ხარ საკაიფო ძმა? კი, რა, აგერ ეხა ბაითს ვჩალიჩობ რაღაცას, აი ჩვენი ძმა ვატო ჩამოდის რა, ხო გახსოვთ ვატო? ვატოც ვაიძე რა, გიჟი, კი, მაგას რა დამავიწყეს. რა, მე შროკზე მეგონა ვაფშე-თო. არა ძმაო, მაგას სროკები ხუთიანზე მოიარა რა და დღეს ღამე გვერდში მეყოლება რა. აა, ასწორებ. აუ, ძალიან დიდი მადლობა ფისო, ძალიან საყვარელი ხარ. კაი, ჩემო სიცოცხლე, ფულის დედა არ მოტან. მე გაერთეთ რა, იგულავეთ რა. ჩემი ძმაკაცი რო არ ჩამოდიდეს, დღეს თქვენთან ერთად გავიჯვავდი თავს. აუ ხო. აუ, მოსაწევის თემა როგორ აღარ გვაქვს? მაგრამ მე მგონი ორი ქეიქი დაგვრჩა. აუ, ქეიქები როგორ დამავიწყდა? აუ, ეხა ისეთ მაგარ რამეს გაგიძრობ. ამას წინათ ჰენრიმ გააძრო და დავყარა სასტავი. ხო, მართლა კაი გამოვიდა. ქეიქი ვაფშე იცი რა არის? ამას მაგრა არ ევასება ეს სპარტაკა უკვე ხედავ რაღაცა ძალიან ეჭვიანა ბიჭმა. ხო. როგორ არ ვიცი. პროსტა რა ჯიშია გამახსენე? ნუ კაცს თუ სროქზე უჭირს ყველა ფულის დედაც მო. აა ეს ჯიონა ზის იქ? აა ოკეი. მაიცა. აა ვაფშე რაც ამაქვს ეგ ამაქვს რაც მე. ვაფშე არც დაუმეროვდი. აუ ძმა რა. მოდი ჩვენ გავიქცევით რა მიდი, მიდი. რა მისცა ერთი წამი გამოვტანე. აა ვაფშე რაც ამაქვს ეგ ამაქვს. გამახსენე? მაყუთი მისცა? კაცს თუ სროქზე უჭირს ყველა ფულის დედაც მოვტყან რა, მაიცა. მაიცა. აა ვაფშე რაც ამაქვს ეგ ამაქვს რაც მე. მართვი. აუ ძმა რა. მოდი ჩვენ გავიქცევით რა მიდი, მიდი ძმაო, მიხე წინ აუ ჯიუნა არა რა ძალიან ცუდად. აუცილებლად სხვა არ გექნება. არა მაქვს შენ. წამო შენ აი მაგრა ჩემი. დავაი. აუ ნო. ჩემი ძმა. ერთი წუთი. მე ზაკა ვარ კერვალიშვილი. ხო გახსოვარ? ალო. მა. გეხვეწები რა, აი პოსლეზე რო ის ბაითი გაქვს რა, რო აიასნებ ხოლმე რა მიდი რა გამირკვიე რა, იმენა მაგრად მჭირდება რა. შვილო, შენ რა გამიტრაგე ბიჭო და მე რო არ ყავდეთ ვაფშე რა გეშვერა. აი ბიჭო, ორ დღეში გადავიხდი ტო რა გსჭირს რა? მოიცა რა შვები? ერთი ცალი ორმა კაცმა უნდა ჭამოს. ძალიან ძლიერია. ნანდრო, სასწაული ხელი ქონია ძმობრივ, მართლა მაგარია. გაგაგიჟებს ფისო. რა იყო შენ ჩემა რას მებუტები ზამასკაში არ ყოფილხარ? აუ გააჯვი რა. მე ეგრე შენც ხო გადარიცხე ეხა ვიღაცასთან და მე გიტრაკებ? შემეშვი ბიჭო რა. ე სპარტაკ რას მაფურთხებ შეჩემა? რა შვება ჩემი? რა მიიღე ეგეთი შეჩემა? ვეღარ ვატარებ. რას ვეღარ ატარებ? მიდი ბიჭო ცოტა გადაგვრჩა, მიდი რას ვერ ატარებ შენ. ხო არ გადავა, ტარება ჩვენც არ ვიცით და რომელი დავჯდეთ. ტარება რომ მდომოდა კი მეცოდინებოდა შეჩემა, მაგრამ ხო იცი არ მევასებო, არ ვიწუწე ბიჭო შენ შეჩემი. ახ ჩემი ახ რა შვები ბიჭო გადააკეთე. რა გჭირს ეხლა მოიხოდე თავი, ძალიან ცოტა დარჩა, ორი ნაბიჯია აეროპორტამდე. აიცა ბიჭო, ორი ნაბიჯია აეროპორტამდე მიდი. აიცა შეჩემა რა ყოველი ნაბიჯი არის მნიშვნელოვანი რა აუ რა შვები ალო ბიჭო ჩამოხვედი? აუ კაროჩე ეხა გაგეცინება შენ ხომ შეჩემა რა. სპარტაკამ რაღაცა მიიღო ბიჭო და იმენა გაგიჟებულია ძმაო, არ ვიცი რა ჭირს და აგერ შუა გზაზე გავჩერდით რა. აეროპორტის გზაზე ვართ იმენა რა, მანდვე ვართ რა, პროსტა იმენა ტაქს უნდა დააჯდე და ჩვენამდე მოხვიდე რა და აქედან დავგაზავთ რა მერე ერთად რა. სხვანაირად არ გამოდის რა. კაი ძმაო. დავაი მიდი გელოდებით კაროჩე აქ. დავაი. ბიჭო ეს მოდის რა. რა ჭირს მაგას ჩაიცო. აუ მოდი და მიხედე ძმაო ამას შინ გაქვს მე მგონი. რას გევხარ შენ? სად გადააგდე შეჩემა? რა დალია, ვისთან დალია, ვინ დაგალევინა მის დედას მე შევეცი ბიჭო. აუ კაროჩე რა. ბიჭო, ამას ისეთ ჩაქიმული აქვს. რავი რა. რა ჭირს ბიჭო, რა მიიღო ეგეთი? მე რა ვიცი, შენ არ გითხრა? პროტივზე როგორ შემოვიდა ტაქსი, აი ეგ ამიხსენით. არავე, აუ რა აქ რამის თქმის თავი ვაფშე? რა ვიცი, არ დარეკა? არა და სად არის ამბობ? ის როგორი გამოსული და ის. მეფს! ე, ვატული შენ გენაცვალე ბიჭო. რა ხარ ბიჭო? კარგად, კარგად. რა კარგ გვინძია, ხო. რა გჭირს, რატო კოჭობ? არაფერი მერე მოგეყვები. როგორ ხარ ბიჭო? კარგად, კარგად, ბიჭებო. ეხა პრავის გარეშე დაჯდებიან საჭესთან, გზაში პატრული გააჩერებს და კიდე უფრო მაყუთში გადავარდებიან. Prediction. 50 ლარიანი არა გაქვს, გავისტუმრო ტაქსი, არ გადამიხურდაბებია ჯერ რა. ბიჭო, რაღაცეები ჩვენც მივხარჯ-მოვხარჯეთ, მაგრამ კაროჩე 50 ლარი რა, მაინც მოვაგვარებ. ხო ისე 50 რა ამბობ, ტურისტი ეგონი ალბათ ბიჭო. ისეთ ვიდზე ჩამოხვედი, რა იყო აღარ კაიფო? არა, არა, მობასი. აბა რა შვები? რა შვები და აი აი ვინ კაიფობს? აი. ე სპარტაკ! ნახე ბიჭო კაცი მოდი აქ. აი კიდე რა გადაღვინულია არაფერი ისეთი. შეიკარი ბიჭო, ბიჭო შეიკარი, შეჩემ. რაღაცა მოწესრიგე რა. ჩემი სპარტაკ, სპარტაკ. კაი, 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 მოდი, ჩემი. რატო არის? შეიკარი. რა ქენი გაისტუმრე? კი, კაცო მოყომარებულია. ბიჭო ხო ხარ მაგრა? დედაც მოვთხრი. მოყომარებული. რატო შეგვაგინე? შენ შეგვაგინა ბიჭო? კაი რა ზაკა რა. მიდი დაგაზე ერთი ამის დედა. კაი რა ზაკა გეხვეწები, სად ვსდიო, სად დავგაზო ეხა დაბრედილი ვარ, თან ახლა ჩამოვედი 30 საათია გზაში ვარ, ხო? ხო ეგეცაა ბიჭო. მივიდეთ რა სახლამდე მშია თან მაგრად. ბაზარი არა. აი კაროჩე დაგაზე რა და ამას გადავიყრები მე სადმე რა. ეგრე რა, დავიტანჯეთ, ხო? აუ ზუკა. აღარ წავიდეს რა ვატოქთ ხო რა. ამას რა ჭირს რა უქენით ბიჭო თო? რავი შეეშვი ცოდოა და. მეც არ ვიცი რაღაცა მიიღო და. მანქანას რაღა ჭირს ბიჭო რა ხმაა ეს ე? ჰა? დაიკიდე, გაიშვებს რა, ეგრე მოსდის ხოლმე, გაიშვებს. ვერ გავიგე რა, გაიშვებს, გაიშვებს, რა არ იჭერს, გაიშვებს თქო შეჩემა, გაიშვებს. დამენძრა. რა? დამენძრა. საით მივდივართ, საით? დამენძრა. ოხ, ჩე უბნისკენ წადი რა. გაიშვებს ეგ ხმა გაკეთდება ეგ. საით მივდივართ მეთქი? უბნისკენ წადი. ვერ გავიგე. უბანი რა გვჭირს, თო უბანი. რა კატალიზატორის გამო აღარ ისმის. ჭირს რა ხმა აქვს, რა მანქანაა, რა ხდება? შენაცვალე მე. ეს მომაშორეთ ბიჭო აქედან. გადი ხელებით ატარებს ბიჭო რა. ბიჭო ვერ ხედავ კაცი დაღლილია, დაბრედილია. რა ბოზარი ეს? აუ ეგრე რა ბოტიშ დავიბრიდე ბიჭო ამ მანქანაში რა არ რა. აი ხა შეუბეროთ. ბიჭო მოდი რა ეხა ხასიათზე რა. ეხა ის ბაითის ამბავიც არ გამოუვათ, მამაოს ხელი დავინახე და ეხა იმას ცემენ. გასაგებია უკვე. ამას უყურე ერთი. მაგარი ნაშემი ძმაო, მოსაწევი და შევბეროთ რა. აი იქ პანაშვიდია ვაფშე? აუ დაგვენძრა. პანაშები, პანაშვიდია. ე, სპარტაკ, მოდი აქ. გამარჯობა ბოდიში უკაცრავად, გამარჯობა. ოპა. ბიჭო, ესეც ბარემ წაგეღოთ ფეხი მტკივად რა პონტია ტო. ე, ბიჭო, სად დაგა? როგორ ახართ თქვენ გენაცვალეთ მე, ჰა? კაკა. იზიარებ. იზიარებ. აუ ეს ბაითი. აქ იქირავე? არ ვიცოდი, ტროპი თუ იყო შეჩემ. შემოგევლეთ მე თქვენ ხო ხართ კარგად? იზიარებ ძმა. რა ბიჭო, სპარტაკ. წამოდი იქ. ვაიმე. ხო ვაიმე. მამა გიორგი. გისმენ შვილო. მადლობის ნიშნად მინდა რომ პატივი გცეთ იქნება როგორ გეკადრება შვილო, არა, ფული თქვენ დაგჭირდებათ, თქვენ მოიხმარეთ. ძალიან გთხოვთ რა. არა, არა, არა. არავითარ შემთხვევაში გამორიცხულია. წესისაგება ჩემი ვალდებულებაა და ფული როგორ გამოგართვათ. ერთ სიტყვით მე ახლა დაგტოვებთ და ხვალ გამოსვენებისთვის თქვენთან ვიქნები. ძალიან დიდი მადლობა, მამა. თუ რამე დაგჭირდა, დამიკავშირდე. აუცილებლად. არჩილ. ვაიმე, სპარტაკ. რას ვამბობ? შემოაგდე ეგრევე მაინც. ცხოვრება არის წამიერი რა, წამიერია მანებიურობა. ვაიმე ნაჩვენები და ერთმა გაგინაცვლა. ყველა ნასვამია და ეს სახლია ხო? კი, კი, კი. აბა. არჩილ შვილო, ხო მშვიდობაა? კი, მამაო, არაფერი, აი მართლა რა, არაფერი. მართლა? კი, ჩემი ბიძაშვილი ცხოვრობს აქ და ბარემ ავალ და იმასთან დავრჩები რა. გაიხარეთ მამაო, დამლოცეთ და ძალიან დიდი მადლობა რა. ღმერთმა დაგლოცოს, ღმერთმა. მადლობა, მადლობა. კარგად მამაო. აი. არჩილ. აბა ჭკუით. კი, მამაო, გაიხარეთ. ბიჭო, ხო ნახე რას მოგწევენ? ო, აქ არის მე-17 კორპუსი არის რა. ო, ვინც ხართ ადექით და წამოდით ეხა ყველა. ო და ის დრინებიც გამოიყოლეთ რა. ოპა. აქ ვარ გელოდებით რა. კაი, ეს იყო ესე იგი პირველი სერია. რამე არის ტიტრების მერე საინტერესო. აა, ბაზარი არაა, ჯიგარი. აუ, ერთი წამი, ესე. ბიჭო, გამოგვიზიდ ცოტა რა. So cool. ნუსკა კაია სერიალი. ამოალაგებ დროზე მშია მაგრად რა გჭირთ? აუ არა, აუ მე აუ всё, გასაგებია რაც იქნება მეორე სერიაში. ვახ, ოკეი. ნუ პირველი სერია როგორი იყო, იცი? აი, მსახიობებმა გაქერეს რაღაც პონტში იმან რა ქვია, იმის სახელი რო არ ვიცი, მელოტი კაცი როა და ზურამ გაქერეს. იმ გოგომ გაქერა, თავიდანვე მომეწონა იმ გოგოს თამაში. ბოლოსკენ ძალიან გაქერა სპარტაკმა. აი ძალიან იმენნა ძალიან ღადაობა იყო, გამისწორდა. ანუ რაღაცა აბსურდულ იმეებს რო შვებოდა, ეგ გამისწორდა, გამეცინა. აკებას რეაქტი ნანახი ქონდა. არა, აკებას რეაქტს ვამოწმებდი წეღან. ნახე ბრო, აკებას რეაქტს იმიტომ ვნახულობდი წეღან, რომ მენახა კოპირაიტი არის თუ არა ამ სერიალზე ხვდები? სტრიმზე ვინც მანამდე იყავით, ნახავდით მაგას რა, იმიტომ რომ ეგ ეხლა რასაც სტრიმზე ვარეაქტებ, უნდა ამოვჭრა და ვიდეოდ დავდო რა და მაგიტომაც ვამოწმებ ეხლა კოპირაიტი არის თუ არა, კოპირაიტი თუ აქ რა აზრი აქვს, ანუ უნდა ვიცოდე როგორ და რანაირად იმას ავქნა რა. შესაბამისად ხო, ეს პირველი სერია მქონდა ნანახი მარტო აი ამ 12 წუთამდე რა, ადრე და აღარც მახსოვდა არაფერი. კარგი, სულ ეს იყო. მადლობა ყურებისთვის, არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება, Discord-ში შემოდით, პირველი ლინკი არის აღწერაში და ხო, ეგ პირველი ეპიზოდი ვქენით. შევბეროთ მეორე? ეხლა იქნება holy shit, okay.